უჩანს ამას და იმიტომ არის ხალხი. ანუ ერთი წამით ბატონ გოგლის გავიგე ერთი წამით რაღაც. თქვენ ამბობთ რომ პირველმა პირმა ხმა აღიმაღლოს რომელ პირველ პირს გულისხმობთ? რომელიც გვეყოლება. ა რომელიც გვეყოლება. ხო, უნდა ამოიღოს ხმა და უნდა დამოუკიდებლობის რაღაცა ხარისხი უნდა შეინახოს. არა, ნუ ეხლა სერიოზული პრესი ექნება. თქვენ ეხლა ამბობთ, მოდი რა. ა თუ შეიძლება თქვა ეს უკან უნდა გავიხედათ. ნუ როგორ უნდა გავიხედათ ხო? უკან თქვა რაღაცა მოვიდა, ნუ ყველისა რაღაცა ღირსეული კაცი. ა ვენდუქიძის მოღვაწეობა არ გადაამოწმოს. ადეიშვილი არ შეამოწმოს რა. არა, ეს არ მქონდა მხედველი. რა თქმა უნდა. ამიტომ მე რას ლაპარაკო ისი? უნდა აი ვიფიქროს იმაზე. რა თქმა უნდა, პრესი ექნება. დიდი ქვეყნები ხო, ყველა ჩაგრავს პატარა ქვეყანა ხა რაღაცა. ევროპაში რა, ევროკავშირია ხო, თქვენ გონიათ რა ახლა თქვათ იგივე ბელგია, საფრანგეთს არ უთმობს რაღაცეებს, ან თქვათ დანია არ უთმობს გერმანიას, არ იქ საკაი თქვათ აი თევზერი ზონები ქონდა რაღაც ამასი სკანდალი იყო. ნუ დაუთმო რაღაცა დიდია რაღაცა. ჩვენს მოგვიწევს ეგ. მაგრამ ესე რომ თავფეხენა მივეყიდო და მარტო იმათი ნაკანახებით ვიცხოვროთ, აი მოველი თაკამდე. არა, ეს უნდა გადაწყდეს. რა მიგურს ციგოგი, თუ მივეყიდეთ და ყველაფერი მივყიდეთ, რაღაც ჩვენთვის დავაკეტეთ ის ბაზარი, სადაც ღვინოს ვყიდით. Ну, ეს არის რა, ამასია, სწორედ ეგ არის პრაგმატური პოლიტიკოსების ისო. რაც კი შეგვეძლო, ხო? ის დავკეტეთ. მაგრამ ახლა ყველაფერი მივყიდეთ. აი მიიღავთ ალოგიკურია, ხო? აი პოლიტიკა უნდა იყოს თქო სახელმწიფო, რომ იგივე იმ ღვინის პოპულარიზაცია გაკეთდეს მთელ სოფლიოში. იმიტომ რომ მართლა კარგი ღვინია. ბატონო, შემოგვიგებლე, ამისათვის ჩვენ გვინდა 20-25 წელი, ალბათ. იმედო, 3 წელი გეყოფა რომ საქართველოს დადგეს ფეხზე, ოღონ დავადგეთ სწორგზას. აი შენაც ლაპარაკო, აი ღვინოზე ლაპარაკო. შედი ნებისმიერ ბარში. ხა ხო? სასმელის ქვეყანა ვარ. კონიაკი, ლიქიორი, ღვინო, არაყი რა არა ქონდა. აი ბარში შედი რომელი ნახე თუ ქართული რამე ნაკარნახი შეგდეს. ხო, ეს რა იმათი ნაკარნახები არ არის? ეს იმათ არ უნდა, ეხლა ყველაფერი ეს ჭარბწარმოებულია სოფლიოში. მაგრამ ღვინო არის 180% წარმოება მოხმარებასთან. ვინ შეგიშვებს თავის შენ ბაზარს? ეს ყველაფერი მილის გახსოსი შადან ვალავირო იყო ეს საიზღარი პირველი ემისარია სამგონი სავალ მეგონეობა თქვენთან უპერსპექტივო არისო და უნდა სოიონა მოიყვანოთო ვაზივნა აჩეხოთო ეგ არის მაგის დოკუმენტი არსებობს მაგისი და მაღაზია ვეჭხუბეთ მაშინ და მთელი გადავიკეთეთ რა თქვია ნუ აი აქედან იწყება ყველაფერი იმან ეს და იქ ვიღაცამ მე დიდი ტრანსნაციონალური კომპანიები ამათ კიდულობენ უყოლეს სავალუტო ფონდის იმდენი თანამშრომელი დაიჭირეს აროკოში, ეთიოპიაში ამ კორუფციაზე. ესეც არ არის. ყველას თავის დავალება აქვს და აკეთებენ ამას და ყველაფერი ჩვენ ხარზე უნდა მოხდეს. არ უნდა მოვიღოთ. მე ახლა ეს რამეს მოგიყვებით. აი მარტივი მაგალითია, შეიძლება ახლა ამ დიტამბოში. აი ამათ რო შევეკამათეთ ამ სავალუტო ფონდის იმას მაშინ რაღაც ну когда ჩვენ მაშინ არ ვიყავით პოლიტიკური პარტია და მე მეწველები კავშირი ვიყავით და ну დავინახეთ რასაც გვიპირებენ ну აქტიურად შევეკამათეთ ერთხელ ორჯერ რაღაცა და ეს გახმაურდა და ის ვალავი იგივე იყო ამერიკამ კვესტია სასამხრეშიც ეგ მოგვაწეოდა და მაგალითს ყვები აი ჩვენთან ისე მარტივად გაატარა ყველა კანონი რაც კი უკარნახა აი ამ ჩვენ დოლათებს რა აი ერთი მაგალითი რომ საწარმო ნედლეულის დაბეგრა. ანუ შენ რო აქ რაღაც აწარმოებ, ხო შემოგაქ რაღაცა, ხო თქვა ახლა რუდი რო აწარმოებ, თქვა შვია შემოგაქ, გასაგებია, ალაო შემოგაქ ესე. და დაიბეგრა ეს. ეს იყო საშინელი დარტყმა ქართულ მეწარმეს. იგივე მეღვინეს კაცო და დამხარე მასალა შემოაქ, საცობი რაღაც ხო არის რა. და სასუნხეთში აქედან ჩავიდა და იქ დამპატიეს მე, ну, როგორც ცოდნენ რომ ჩვენ ვეჭხობებოდით ამას. და იგივე საკითხი იხილება, ну, უკვე იქ რამოდენიმე თვე იმუშავა იქა და ეხლა იქ სასუნხეთის აკადემიაში ძალიან სოლიდური ხალხი. მთელი აკადემია იქა და პრემიერ-მინისტრი წავიდა ამაზე ლაპარაკი. და იგივე თემა სამრეწველო ნედლეულის დაბეგრა. ეს რო დააყენა ვალავი და ესეთი საიზღარი ირანელი იყო რა, წარმოშობილი და ესეთი ძალიან ძლიერი ფსიქოლოგი იყო რა, ესე ჩვენი ბაჭკათუნები უცებ დააბადა ჯაიზვე ჯიბეში. და აწება მას, უნდა დაიბეგროს სამეწრო ნედლეული, უნდა დაიბეგროს. და ერთი ენგი ბაროვი იყო, ენგი ბარენი აკადემიკოსი.
ეგარ მოიწვინა. აი ერთი 65 კაცი იყო და საფერფლე ესროლა ბიჭო ეს მიში. რა უპავ ქვეყანასო? და ჩაიშალა ის რა, ვერ გაიტანა იქ. და დღეს აი რა, დღეს შეკარტული მეწარმე. აი ხანდახან შემოა ძალიან ბევრი. არც აზერბაიჯანში, არც სამხრეთში არ იბეგრება სამრეწველო ნედლეული შემოტანა. Ну, прагматиული ხალხია ხო ქართველები. ყაზახში შემოაქ, თქვათ, კანადიდან გეგმავს აზერბაიჯანში, მე იქიდან შემოაქ, უჯდება და არის ესეთი ნედლეული, რომელიც თქვათ, ერთი წლით ყიდლობ რაღაც ექსტრაქტს, მაგალითად, კაკაოს, იმას თქვათ, იმას. ანუ თქვათ, სუიას ყიდლობ ექსტრაქტს. 1 მილიონი იძება რა, ეს ერთი წლის მანაგირო შემოიტანო ერთიანად. ანუ ჩვენ დანა გადაიხადო კიდე საშინელი თანხა ამაში. და 25-30% იძებოდა მთელი სამაჯური სადრე. ანუ 300,000 კიდევ უნდა გადაიხადო, ესე იგი სესხი აიღო, გადაიხადო. და აქ ბავშვი დერევანში იქ წარმოშობის სერტიფიკატს აკეთებდნენ ასე თუ ისე გიჟდებოდა 20-25,000 და შემოქონდა აქ. ამას აკეთებდნენ. ხო, აი რატო უნდა დაგჭირდეს? რატო უნდა დაგჭირდეს ეს? რამდენჯერ ვილაპარაკებ ამ თემაზე იმ წინა ხელისუფლებას ამას. არავინ ამას არ ემთხოვს, ისინი უკარნახეს და ამას აკეთებენ. ეს უყავს წარმოებას, ეს უყავს სოფელს. არ უნდა სათესლე მასალა იმ გლეხს, არ უნდა თქვა სამკი მიგატები რაღაცები, ხო უნდა რა. ეს ყველაფერი იბეგრება ის უკვე თეგარარი კონტინენტ უნარიანი. და ეს კანონები რო გავატარე და ესე მორჩილად მივიღეთ, აი მეტყობართ ამ დღეში. მეზობლები არიან, ხო ჩვენზე დიდი პოტენციალი აქვს თქვა გინაც გონებრივი აზერბაიჯანს, რატო არ მიიღო ეს კანონი? რატო არ დააშვებინე ეს? რატო სომხებმა არ გააკეთეს? ჩვენ ყველაფერი მივიღეთ. და აი ამ დღეში ამიტომ აი ეგეთი მაგალითი ძალიან ბევრია, რომ ამაზე არ ვფიქრობთ, რომ შეიძლება რაღაცით შეუმსუბუქო შენს მეწარმეს, შენს ფერმერს, მან აქ იმუშაოს, არ ეძებოს რაღაც ჭუმეში და არ გაიქცეს რაღაც რუსეთში ან თურქეთში, სამუშაოს, აქ იმუშაოს, აქ შექმნას დოლარი და აქ დაასაქმოს თავის სოფელი. ესე არ არის რაღაც, რა თქმა უნდა. არის ამის პოტენციალი, მაგრამ სადაც შედი თაფლი და რაღაცი რაღაც შეიძლება ხელი რო შეუწყო. ო, თაფლი და რამდენია ეგეთი? წემალი აქედან გააქვს ბულგარეთში იქ ჩვენგან და რუსკალს ვედენეევა. ვედენეევას რა გინდა, ხო აკეთებს ბიზნესს და შენ აქ არ აკეთებინე? შეიძლება აქედან მიაქ ბულგარეთში იქ სადღაც ასხავე და მე აქ შემოვაქ ზაპროდუქცია. აქ შემოვალი რო ესე. სკემალი. აი რატომ ეს სკემალი? სკემალი რატომ არ იფიქრეს მაშინ როცა ამას რა არა ყავს შენ ნიჭიერი ეკონომისტები ვინც იცის ახლა რა მოდით რა რომელ დარგში არა ყავს შენ თანამედროვე დონის განათლებული კაცი. აი მითხარი დარგი და მე გეტყვით რამოდენიმე კაცი. ეკონომიკაში რატო არ შეიძლება დაუჯერო თქვა იგივე? ვის მაინტერესებს? ვის? დავიწყოთ, ლადო პაპავა, რითია ცუდი თქვა. იყო მართალია მინისტრი, მაშინ რა მაგრამ პრესიერი კაცია და აღიარა რომ ეს ავლეფონმა დაგუბა. ჩვენი საკაცო, გინაც სოთოთის კარიშვილი, რითია